საკონკურსო საატესტაციო კომისიას ახალი თავმჯდომარე ჰყავს. Ზუსტად ერთკვირიანი პაუზის შემდეგ ქუთაისის საკრებულოს სიითმა უმრავლესობამ 13-მა დეპუტატმა ამ თანამდებობაზე ფრაქცია ქუთაისის მომავლისათვის ხელმძღვანელი დავით დვალი დაამტკიცა. პირველი შრომა იქნება, ძალიან ბევრი სამუშაო იქნება გასაკეთებული, თუმცა პასუხისგებლობას ადამიანი არასოდეს არ უნდა გაექცე. Тоа е сакрабулоше шемоди, сакрабулос цаврихал, тоа е добисмандати гав, сунем битуетно сконатели бено. Тутан кадрни ја бусам цаврепс нешта со комисија ставшто. Максимално че вецте би треба кон гирсе ули адамијане би ромле бит супасохе бен сазуга дое бис. Так вета са априор, цисре бит, ром комисија смет гачнес ехла маит синдок. Საკრებულოს ხდომა პროტესტის ნიშნად დღეს ფრაქცია საქართველოს პატრიოტთა ალიანსის წევრებმა დატოვეს. ისინი საკონკურსო საატესტაციო კომისიის თავმჯდომარის არჩევის საკითხს გაემიჯნენ და ნაციონალური მოძრაობა ფრაქცია ქართულ ოცნებასთან ალიანსში დაადანაშაულეს. ვამბობთ იმას, რომ ფრაქცია ოცნება და პარტია ნაციონალური მოძრაობა არიან ერთად, აბსოლუტურად ყველა გადაწყვეტილებაში მხარდაჭერილნი არიან, ტყუილაელოდებიან ამას, ესე იგი ის აქტივისტები, ის ადამიანები, რაღაცნაირად სამსახურეობრივად დაასაქმებენ მათ, ვინაიდან ყველაფერი ეს არის გარიგება ნაციონალურ მოძრაობასთან, დღესაც ამ კომისიას მხარს დაუჭერს ალბათ ნაციონალური მოძრაობა, ჩვენ თვალსაჩინოდ მოვახდინეთ ყველაფერი ეს, ავდექი პატრიოტთა ალიანსმა დავტოვეთ სტომა, დავუტოვეთ მათ საკრებულოს სტომა, პატრიოტთა ალიანსმა და მისმა თავმჯდომარემ ბატონმა თამაზ მარგველაშვილმა სამი მერი დაუნიშნა ქართულ ოცნებას, მურგულია მეოთხეა თუ ვერამდენია ზუსტად არ მახსოვს და როგორც კარგად გახსოვთ ყოველ დღე ხდებოდა მერის მოვალეობის შემსრულებლების ცვლილებები და ამას ყველაფერს აკეთებდა პატრიოტების ერთ-ერთი ლიდერი და რაც შეეხება კიდევ მათ გაერთიანებას არავისთვის დასამალი არ არის ის ჩიხურების თემა და მე მგონი ყველა საზოგადოების წევრი ნათლად დაინახავს იმას, რომ ესენი ეს ორი პოლიტიკური ორგანიზაცია ასევე მჭიდრო ფინანსურ კავშირში არიან ერთმანეთთან. საკონკურსო საატესტაციო კომისიის ყოფილმა თავმჯდომარემ თამაზ მარგველაშვილმა ახალს წარმატებები უსურვა, თუმცა სხდომა საკითხის გატანამდე რამდენიმე წუთით ადრე დატოვა. დღეს განიხილებოდა ერთ-ერთ საკითხად საკონკურსო საატესტაციო კომისიის თავმჯდომარე ახალი პიროვნების დანიშნა. Мы вас услышим, зарабатываем за арчеву лидера Давид Дуали. Да ничего, нахуй, ваши дегеби даткива. И места приходит, кого готов комментарий. Საკრებულოს ხდომაზე დღეს მრავალშვილიანმა დედებმა დაფინანსების საკითხთან დაკავშირებით თავიანთი პოზიცია დააფიქსირეს. დარჩეული საკონკურსო საატესტაციო კომისიის თავმჯდომარე კომისიის ახალშემადგენლობა საზოგადოებას უახლოეს დღეებში წარუდგენს. ჯავახიშვილის ქუჩის დასაწყისისა და რუსთაველის ქუჩის მიმდებარე ტერიტორიაზე მცხოვრები მოსახლეობის პროტესტი სავაჭრო ცენტრის მშენებლობის შესაძლო დაწყებამ გამოიწვია. როგორც ადგილზე მცხოვრებლები ამბობენ, შეპესი ალფა პლუსმა მიწის ნაკვეთი გასულ წლებში შეიძინა. ადგილობრივების თქმით, თავის დროზე ტერიტორიის გასხვისება უკანონოდ მოხდა, რადგან ის საცხოვრებელ კორპუსებს ეკუთვნის. ორგანიზაცია ალფა პლუსმა ჩვენ წარმოადგინა დოკუმენტაცია. Документация კანონმდებლობის მიხედვით მას სწორად აქვს შექმნილი ყველაფერი, მაგრამ ჩვენ იმას კი არ ვედავებით, რომ დოკუმენტებში კი არა გვაქვს საქმე. ჩვენ ვედავებით იმას, ვინც თავდაპირველად გაასხვისა ეს მიწა კერძო პიროვნებაზე. მას არ ჰქონდა უფლება კერძო პირზე გასხვისებისა, იმიტომ რომ ტროტუარის აქეთ ჯავახიშვილის ნომერ 1-სა და რუსთაველის 108 ბინის ეზოს კუთვნილება უნდა იყოს ეს. ორი ბინის მიმდებარე ტერიტორია ამის გასხვისების უფლება არაფრით არ ჰქონდათ. ეს მოსახლეობას ეკუთვნის, იმიტომ რომ ძირითადად სასიცოცხლო მნიშვნელობისაა ყველაფერი, აბსოლუტურად ამ ადგილში იყრის თან. აშარი ლოკაციებს მანქანამდე შეიძლება სინათლე, სავალი გზა. როგორ შეიძლება კედელზე აქ ცოტა ხანს იყო ჯიხური და დალტა კედელი და ამ ხელას შენობა რო აშენდება, ხო დალტა ყველაფერი.
მოსახლეობა ადგილობრივი ხელისუფლების განშენებლობის აღკვეთის ოფიციალური დოკუმენტის გაცემას ითხოვს. მათი თქმით, ეს საფრთხის შემცველია, რადგან ტერიტორიაზე მიწისქვეშა კომუნიკაციები გადის. მშენებლები რომ მოდიან ითხოვენ ჩვენგან იმას რომ ოფიციალური დოკუმენტი წარმოგვიდგინეთ რომ უნდა შეჩერდეს ეს მშენებლობა. ჩვენ მერიისგან ვერ მივიღეთ ვერანაირი პასუხი და გვინდა რომ ეს პასუხი გვექნეს ოფიციალურად რომ ვანახოთ ისინი რომ მოვლენ. მეტად რომ ასე გითხრეს მათმა დღეს ასე ასეთი ინფორმაცია მოგცეს რომ თუ ჩვენ დრო გავიდა ამ მშენებლობას რაც აქვს პერიოდი გამოყოფილი მერე ჩაიშლება მათი ეს პროექტი თუ რა ვიცი რაც ყოველ დღე მილიცია აქ არის დილიდან საღამომდე არ გვჩილდება გვეუბნება მომეცით რამე დოკუმენტაცია რომ რაღაც ეს ხალხი შევაჩერო ამ ხალხს ყველაფერი აქ კანონიერად ყველაფერი აქ ესენი ძახიან კანონიერად აქვს ყველაფერი მე რა ვქნა დავდივარ მერიაში ბატონშოთა შეხვდეთ ბატონშოთა დაიბარა მარჯანიშვილი და უთხრა დღეს მე გუშინიყო ეს შემთხვევა გუშინო აი ეს მიეცი ბრძანება რომ შეაჩერონ იმათგან და მე აქ არის იურისტები რომლებსაც მე გავაკ ამას ყველაფერს გავარკვევ რა ხდება როგორ მოდიან ისინი და ჯიქური ძახიან ავაშენებო საკითხი განიხილეს საკრებულოს დღევანდელ სხდომაზე. ტერიტორიის უკანონოდ გასხვისებაზე ისაუბრა ქალაქ დაგეგმარებისა და ურბანული განვითარების სამსახურის უფროსის მოვალეობის შემსრულებელმაც. ანდრო მარჯანიშვილის თქმით, თემაზე მუშაობა მიმდინარეობს. გასაგრელია ამ ადამიანების ასე ბედისანაბარად დატოვებას არავინ არაპირებს. ჩვენგან დაწერილია დასკვნა იმის თაობაზე, რომ მიწის გასხვისების დროს არის ხარვეზი დაშვებული, ეს მიწა უნდა ყოფილიყო მიჩნეული შენებლობისთვის უვარდის მიწის ნაკვეთად. ამ ხარვეზის გასწორებას გარკვეული იურიდიული და არამატო იურიდიული ქმედებები ჭირდება, რაც დროსთანაა დაკავშირებული. თუ მშენებლობა არ შეჩერდა, მოსახლეობა ფართო მასშტაბიანი აქციების გამართვას არ გამორიცხავს. ქალაქში გამოჩენილ ჯიხურებთან დაკავშირებით მოსახლეობის პროტესტი არ წყდება. ამ ობიექტების დადგმა თითქმის ყველა უბანში გააპროტესტეს, თუმცა ადგილობრივ თვითმმართველობაში აცხადებენ, რომ მათი ფუნქციონირების შესახებ ვალდებულება არსებობს. ხელშეკრულებაში გათვალისწინებული მუხლის თანახმად შესაძლებელია მხოლოდ ჯიხურების ადგილმონაცვლეობა, თუმცა უმეტესი ნაწილი ადგილზე დარჩება. საკითხი საბოლოოდ ორი კვირის ვადაში უნდა გადაწყდეს. კომპანიასთან მოლაპარაკებებით შეძლებთ, რომ რამდენიმე ჯიხური საერთოდ გავიდეს ქალაქიდან. პირადი პოზიცია შეგვიძლია დავფიქსიროთ, რომ ფიქრობთ, რომ ასეთი სახით ქალაქში ჯიხურები არ უნდა არსებობდეს, თუმცა უკვე აღებული ვალდებულებები აგვაძლევს საშუალებას, რომ კერძო საკუთრებას შევეხოთ და რაიმე ან გადავაადგილოთ, ან ზიანი მივაყენოთ. ხელშეკრულების ერთი პუნქტი კიდევ მეორე გვაძლევს საშუალებას ადგილმონაცვლეობა გავაკეთოთ ისე, რომ რაც შეიძლება ნაკლები ზიანი თან ზიანის გარეშე შედამთავრდეს ორივე მხარისთვის ეგ ხელშეკრულება და მასში ჩადებული ვალდებულებები შესრულდეს ორივე მხრიდან, ვფიქრობთ, რომ დაახლოებით ორ კვირაში შევძლებთ საბოლოოდ თემის გადაწყვეტას. ტყიბულში მინდელის სახელობის მაღაროში საწარმოო პროცესის დროს ერთი ადამიანი დაიღუპა. მსხვერპლი მაღაროში მომხდარმა უბედურმა შემთხვევამ გამოიწვია. კომპანიას საქნახშირის დირექტორის განცხადებით, უბედურ შემთხვევასთან დაკავშირებული ხარჯების ანაზღაურებას საქნახშირი და შესაბამისი სადაზღვაო კომპანია საკუთარ თავზე იღებს. ეგ იყო ჩვეულებრივი საწარმოო პროცესი, ან ნახშირის ტრანსპორტირება, ვაგონების გადანაწილება ხდება, ჩვეულებრივი სამუშაო პროცესი და სწორედ ამ დროს მოხდა ეს შემთხვევა. შექმნილია საგამძიებო კომისია, რომელიც დეტალურად შეისწავლის ამ უბედური შემთხვევის გამომწვევ მიზეზებს და უახლოეს პერიოდში გვექნება კონკრეტული მიზეზები, თუ რამ გამოიწვია ეს უბედური შემთხვევა. ჩვენ რომ ამწუხარებას გამოვთქვამთ ამ ფაქტთან დაკავშირებით, ოჯახს ვუცხადებთ სამძიმარს, რაც შეეხება დანახარჯებს, ყველანაირ დანახარჯებს გაიღებს შეფასების საქნახშირი და შესაბამისი სადაზღვაო კომპანია, რა თქმა უნდა. შინაგან საქმეთა სამინისტროს იმერეთის სამხარეო მთავარი სამმართველოს, სამტრედის რაიონული სამმართველოსა და ქარელის რაიონული სამმართველოს თანამშრომლებმა ერთობლივად ჩატარებული ოპერატიულ სამძებრო და საგამოძიებო მოქმედებების შედეგად 1957 წელს დაბადებული განსაკუთრებით მძიმე დანაშაულებისთვის წარსულში მრავალჯერ ნასამართლები პირი ქურდული სამყაროს წევრობისა და ჯგუფურად ჩადენილი ქურდობის ბრალდებით დააკავეს. გამოძიებამ დაადგინა, რომ ბრალდებულს კავშირი ჰქონდა ეგრეთ წოდებულ ქურდული სამყაროს წევრებთან, ასევე დადგინდა, რომ 2014 წლის 7 იანვარს ეჭვმიტანმა თანამზრახველებთან ერთად სამტრედიაში კალანდარიშვილის ქუჩაზე მდებარე ავტოგასამართი სადგური გაქურდა. დამნაშავეებმა გაზ გასამართი დანადგარი სხვადასხვა აპარატურა წაიღეს. გამოძიება ქურდული სამყაროს წევრობისა და ჯგუფურად ჩადენილი ქურდობის ფაქტზე მიმდინარეობს.